Ის არხი რადიო იმედზე ზაზა ჭითანავასთან ერთად გემშვიდობისა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით მათ, ვინც ახლა შემოგვიერთით რადიო იმედის დღის არხის ფორმატში განვაგრძოთ მუშაობას და ჩვენ სტუდიაში ახლა მასმინძლობთ ევროპელი დემოკრატების თავმჯდომარეს ბატონ პაატა დავითაიას. გამარჯობა. გამარჯობა და დიდი მადლობა მოწვევისათვის. მადლობა თქვენ. ახლა ისეთ საკითხზე ვეცდებით ანალიზის გაკეთებას, რომელიც თქვენ შესანიშნავად იცით, რომელიც თქვენთვის კარგად ნაცნობია. მოკლედ აფხაზეთის შესაძლო სამოკავშირო სახელმწიფო გაწევრიანებაში შესვლაზე გვინდა ვისაუბროთ. ეს ის საკითხია, რომელიც სხვადასხვა ფორმატში მუდმივად მუსირებდა ხოლმე სხვადასხვა წლებში, სხვადასხვა პერიოდში და როგორც ჩანს, აფხაზები ცდილობენ მაგალითის სახით მიბაძონ ის სისტემას, რომელიც ბელორუსსა და რუსეთს შორის ჯერ კიდევ 1999 წლიდან ამოქმედა, მერე მოგვიანებით კიდე საფეხურზე გავიდა და 21 წელს საერთოდ მოაწერეს სამოკავშირო სახელმწიფო დეკრეტს და იქ პუნქტების სინქრონიზაციაზეც იყო საუბარი. მერე გავრცელდა ინფორმაცია, რომ ბევრი აფხაზი იყო ამის მომხრე და ამას განიხილავდნენ საერთოდ პერსპექტივად, თუმცა ძალიან ბევრი აფხაზურ სივრცეში საერთოდ გამოვიდა. მაშინ ჩვენი სუვერენიტეტი სადღა არის, რატო უნდა დაიკარგოს ან გაქრეს ასე ამ ფორმატში? მოკლედ იქაც ასერთა სხვადასხვაობა, მაგრამ ფაქტია, რომ საგარეო საქმეთა მინისტრი მოქმედი ბატონ ინა არძიმბა, რომელზეც არაერთხელ ვისაუბრე ამ ეთერშიც, არის ძირითადი ის, ვინც ახლა ამ თემას ლობირებს, ხო? და მოკლედ საკანონმდებლო ორგანოსა და აღმასრულებელ შტოს შორის ამ შემთხვევაში ინა არძიმბას სახით იყო სერიოზული დაპირისპირება, ხო? და ვინც საქმეში ჩაუხედავია, თქვით აგვიხსენით რა ხდება, რა ვითარება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისათვის და რა უთმობთ დროს ასეთ მნიშვნელოვან თემებს, იმიტომ რომ დღეს ფაქტურად ჩვენს ქვეყანაში ბევრი პოლიტიკური საკითხი დუღს, მაგრამ ყველას ავიწყდება, რომ ძალიან დიდი საფრთხის ქვეყნის წინაშე ვდგავართ, ეს არის ჩვენი ტერიტორიების ანექსია. და ეს ანექსია მზადდება რეალურად და კრემლის გეგმა არის, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამასთან დაკავშირებით, რატო და გავაჟღერეთ კიდევაც, რომ სამოკავშირო სახელმწიფო შექმნასთან დაკავშირებით კრემლის გეგმა ეს იყო და დაიწყო ამ გეგმის ამოქმედება. რატომ სამოკავშირო სახელმწიფოს გეგმა ეს გეგმა? იმიტომ რომ ვერ მოახერხეს მიერთება. ხელმოსი პრობლემა არ აქვს, ეხა 8000 მოსახლე და 12000 რუსული ძალისკაცი დგას და ერთი სამხედრო ბაზა ფაქტურად და მიერთებენ, მაგრამ აფხაზები უწევენ წინააღმდეგობას რა, აფხაზებს არ უნდათ მიერთებოს ეს ფედერაციასთან. ეს საკითხი იყო, რაშიც აფხაზები და რუსები ვერნაირად საერთოდ ვერ პოულობდნენ და აფხაზეთში იმაზე აფხაზეთში არ არის აფხაზი, რომელიც თვითონ უნდა მიუერთოს რუსეთს. ეს პრინციპული თემა არის რა. არ არის ასეთი ადამიანი და ვერ ამას ღიად ვერ საუბრობს. აკიდან გამომდინარე, მიუხედავად რუსეთის მაწინააღმდეგე მსახურების, ყველაფერი ძახიან, რომ ჩვენ მე რა, რომ ეხა ხება დავიანტი მიდგომები აქვს, მაგრამ ნუ იმ მიდგომებს თავი რომ დავანებოთ, მაგრამ რუსებს აქვს თავის ინტერესები. რა არის ეს ინტერესები? ეს არის სამხედრო ბაზები, ეს არის აი ამ სანქციების ფონზე და არ გასვლის ფონზე თოლსოფლიოში ის ბიჭვინთა რიცა, ზევიდა მთები, აიბგა, ყველაფერი წაიღოს რა, იმიტომ რომ ეს ჩვენ ახლა უნიკალური ადგილია, ხო, სადაც აფხაზეთში, სადაც შეიძლება ზაფხულში თხილამურებზე ისრეალო და ჩამოხვიდეს ზუსტად 15 წუთში და ზღვაზე დაიბანო, ხო? აქედან გამომდინარე, რა ეს უნდათ ახლა ამდა აქ, ეს აფხაზები დადიოდნენ, რა ქვია მაგას, ზღვისპირას, არაშენიებდნენ არაფოს და ეძახოდნენ ჩვენია ზღვისპირეთი, დაქონდათ ეს სიმინდი, დადიოდნენ საქონელი, ეს რუსებს არაცხობთ. ამიტომ მათ გადაწყვიტეს ახლა უკვე მით უმეტეს. ხო, გადაწყვიტეს ოცა ჩაეკეტათ ყველაფერი, უკვე ამის წაღება და დაიცი თქვენ რაც ეს ბიჭვინთის სულთან დაკავშირებით, საზღო სულთან დაკავშირებით ერთი ამბავი ატეხილი, მოიგონეს კანონი აპარტამენტების შესახებ, სეპარატისტთა ხელისუფლებამ რომ მოეტყუებიათ მოსახლეობა, რომ თითქოს და რა იყო მიდგომა ეს კანონი აპარტამენტების შესახებ, რომ ჩვენ კი მიწას არ გადავცემთ რუსეთს, მიწა ჩვენია, მაგრამ ის რაც აშენდება მიწაზე, ის იქნება მესაკუთრის რა, იქ და ეს და ეს აპარტამენტები დაარქვეს და ეს აპარტამენტებით, ესე იგი გადათვალეს იმათმა და ახლობით ჩამოდის 30000 აპარტამენტი შენდება, 30000 გადმოდის სამი წევრი ოჯახის გამავალი 90000 და შოქს ჩავარდნენ აფხაზები და ამ ეს კანონიც კი ვერ გავიდა პარლამენტში, მოდი ასე ვთქვათ. ნუ ახლა რუსებმა აქ და ყველა მხრიდან შანტაჟი დაუწყეს დაფინანსების თემიდან დამთავრებული, ნუ მეორე მომენტები იყო და
მაგრამ დაფინანსებაზე იყო ინფორმაცია. დაფინანსება შეგვიძლია. ლამის 9 მილიონი ჩაუშერებს. შეგვიძლია დაფინანსებას. ამ დროს აფხაზები გამოვიდნენ და თქვენ საერთოდ არ გვინდა თქვენი დაფინანსება. ეს არ ეხება ხელისუფლებას, ხაზე მინდა გაუსვეს, ეხება მოსახლეობას. საერთოდ არ გვინდა დაფინანსება, საერთოდ აა გვაშანტაჟებთ ამითი? საერთოდ არ გაგიდერეთ რუსების რა და გააჩერეს ეს თემა და დაფინანსებას აძლევენ ეხა. მაგრამ ну газ проблема, რომ რაღაცნაირად ეს ტერიტორიები ჩაეგდნენ ხელში სამართლებრივად ყალებში თუ შეიძლება ასე ითქვას და მოიფიქრეს ეს ფორმა. მათმიერვე აღიარებულ სხვა სახელმწიფოებში. მოიფიქროთ ეს ფორმა, რომ სამოკავშირო სახელმწიფო ჩალებში შექმნა რა. ხო, ეხა ერთ-ერთი მთავარი მომენტი აქ არის, რომ ბელორუსიამ აღიაროს უნდა დამოუკიდებლობა. ხო, ახლა ბელორუსია, აფხაზეთი, ცხინვალი და საუბარია დნესპირეთზე. ძალიან საინტერესოა. ყარაბახი გამოირიცხა. ყარაბახი გამოირიცხა. ხო, აქედან გამომდინარე დადგა საკითხი, ხა იმ კვირას მიემგზავრება აფხაზური დელეგაცია იმაში მინსკში, ამ საკითხებთან სამუშაოდ და აღიარების შემდეგ, საფრთხეა ბელორუსიის მხრიდან და ხა მე როგორც ვიცი ძალიან ჭიდრო მუშაობა მიდის, რომ ეს არ მოხდეს საქართველოს მხრიდან. მე აქვე თქვენი ნებართვი ჩანართის სახით ბელორუსის საგარეო უწყებამ გაავრცელა ინფორმაცია, რომ ბელორუსის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე და საქართველოს საქმეთა დროებით ირწმუნებული შეხვდნენ ერთმანეთს. მისაუბრეს და იქ ფრაზა იყო, რომ გააგრძელებენ ურთიერთობის გააქტიურობაზე. ძამნიშნულოვანია, რომ ეს ყველაზე დიდი საფრთხე ხა მოდის ბელორუსიდან. ნუ გეგმა არის, რომ აღიარების შემდგომ მოხდეს აი ამ სამოკავშირო სახელმწიფოს შექმნა. ამაზე მე მინდა გაგახსენოთ ანუ დაზა, რომ სერგეი შამბა გამოვიდა და თავის დროზე დაახლოებით ერთი 20-ს მედვედევისა და ბჟანიას შეხვედრა იყო ამ თემაზე და მედვედევმა რო თქვა, რომ სამოკავშირო სახელმწიფოს თუ შემო აფხაზეთ იქნება კარგი და ბჟანიამ თქვა, ხო, აბა რა, ეს კარგი იქნება და ამას მოყვა სერგეი შამბას წავე რეაქცია, რომ არანაირი სამოკავშირო უშიშრობის საბჭოს დივნის სეპარატისტების, რომ არანაირი სამოკავშირო სახელმწიფოში ჩვენ შეხვედრას არ ვაპირებთ. მაგრამ ერთი სამი დღის უკან შამბამ გადათქვა ეს ყველაფერი. არა და დაახლოებით ამაზე წააგო თავისი პოლიტიკა, ხო, კონცეფცია. და სამი დღის უკან გადათქვა ეს, თქვა, რომ ჩვენ ვზივართ რუსულ ნავში, რომ ჩვენ ვართ რუსული სამყაროს წევრი და რა თქმა უნდა, უნდა განვიხილოთ. აი შამბას, ხა შამბა ვინც იცის, ეს არის სეპარატიზმის мама, სამივე ძმები შამბები, რომელიც იყვნენ, ეს არიან იდეოლოგები სეპარატიზმის აფხაზეთში, ხო? აი ადგილარადან დაწყებული 90-იანი წლებით. და შამბას ამ განცხადებას მოყვა ძალიან მძიმე რეაქციები პარლამენტში. პარლამენტი ხა ოპოზიციურად განწყობილია, იმიტომ რომ იქ საკითხი პრობლემა შეიქმნა იქ ეგრეთ წოდებული კანონის აპარტამენტების შესახებ, პარლამენტმა დაბლოკა ეს ბიჭვინთის თემა, ნუ ბევრი რაღაც ბევრი თემები. რაც ეხება მიწას და გასქვისებას და რუსების კონტროლის აღებას და ამის შემდგომ დადგა თემა, რომ მოდით პარლამენტმა დანიშნა სხდომა, ეს გუშინ უნდა ყოფილიყო ეს სხდომა, სადაც უნდა ყოფილიყო განხილვა, სად შევყავართ ჟანიას ადმინისტრაციას. აი ესეთი, აი სულად ამ საკითხს მნიშვნელობით. მოვიდეს კეთილი ინებოს ინალ არძიმბა. ხა ინალ არძიმბა მოვიდეს იმის გამო, რომ საგარეო საქმეთა მინისტრია. მოვიდეს იმის გამო, რომ კრემლის წარმომადგენელია რეალურად, ხო? კრემლის ლობისტია, რუპორია ყველაფრის. და დაიბარეს ინალ არძიმბა, მოგიყვებით ჩვენს გარეშე, პარლამენტის გარეშე, როგორ წვითავ ამას, ხო? ну инал арзимбам საათის 8 საათი დღის განმავლობაში ათამაშა, თქვა რომ ხან მოვა ხან არ მოვა, 8 საათი კი გამოაცხადა რომ სოხუმში არ არის საღამოს და თუ გინდათ აგერ ჩემი მოადგილე მოვა, რადგან ეს შეურაცხყოფად მიიღო პარლამენტმა, საერთოდ სხვა ჩაშალა, არანაირი მოადგილე თვითონ მოვიდეს. აი ეს ეტაპი იყო გუშინ რაც გაჩერდა. ეს ისი მანიშნებელი არის, რომ რუსეთი ძალიან სერიოზულად მუშაობს, ძალიან სერიოზულად მუშაობს აი ამ სამოკავშირო სახელმწიფოს შექმნაზე, იმიტომ რომ მათ სამოკავშირო სახელმწიფო მინდა და არადარდებთ, არადარდებთ აი დათრება, მოდი ასე ვთქვათ, ამ ყველაფრის რაც იქ არის. ძალიან მნიშვნელოვანია აგრეთვე ის, რომ მოსახლეობა კიდევ ერთხელ ლაპარაკობ, ხარ რაოდენაც ისეც არ უნდა იყოს, მათ კი არ ცოტ საქართველოსში ცხოვრება. მათ მათ არ ცოტ რუსეთში ცხოვრება, მათ უნდა ცოტ დამოუკიდებლობა. აი ეს მათიეს ჯუტი მიდგომა, მოდი ასე ვთქვათ, ხო? ჩვენთვის მოკავშირეა ამ ეტაპზე. დღეს ეს მოსახლეობის ეგ პოზიცია რო არ იყოს, უკვე მიერთებული იქნებოდა ეს. არათუ სამოკავშირო მიერთებული იქნებოდა. მაგრამ ეს აჩერებს დღეს თემას. ნუ ლოგიკურიც არის, თქვენ ხომ აპარტამენტების თემა ახსენეთ, რაოდენობაც დაასახელეთ. ყველაზე საინტერესო რა არის, იცით? რაზე მეცინება ამ კანონი აპარტამენტების შესახებ. ვიღაც ქართველი, ვიღაც ქართველი თვითონ მოქალაქეს ეხა გვას არ დავასახელებ, იმიტომ რომ არც ვიცი ჯერ თუ ვინაა და არ ვასახელებ გვარს, იმიტომ რომ საჯაროდ არის იმაში. უყიდია 10 ბინა.
cartfels. Ei, da, mereu este cu ძალიან seriozul gâchiului. Da, cartfele ma dagegme strategia. Nu este de la parcă că rusebis dahmarebit cartfele amokmedeben amkanos da sheisqidian. Mitsebze tavian khalts daavrebeben. Tkve kho gesmet ro ekha araneri rusebbi da sak an an kartfele. Magistvis igegmeba akhla rusetis qidian ro. Ko met sakme arak rusebs ekha kartfeleb sheasqedian ikolaper, mara mara tito midgom ai თვითონ ეს თეზისი აი ამ ოპოზიციის მხრიდან ვინც იქ არის რომ არა ის კი არა მას კი არ ძახენ ნუ რაღაც ღიად აპელირებენ რა თქმა უნდა რომ რუსული ექსპანსია ღიად ალბათ ფანდის სახით აქვთ ნუ ქართველებს ვაკრიტიკებთ და რუსო შენ გაიგე დიახ მაგრამ არა რუსებს აკრიტიკებენ მაგრამ აი ეს ხო ხო მაგრამ ეს თავი ის არის აი რასაც შეიძლება ამ აზრის იდეოლოგები ცდილობენ ასე მეტად იმოთითამაშონ ემოციაზე ელექტორატის ამათ რა გონიათ ამათ გონიათ რომ რუსებს გააბითურებენ კიდე ბევრჯერ რა ასე უდგებიან იცით მაგრამ რუსები უკვე სხვა სიტუაციაში დაიღალენ აი აფხაზები დაიღალენ ამიტომ თქვენ ხედავთ რა ხდება წამალი შემოყარეს ნარკოტიკები ასავსე და ხდება ახალგაზრდობის რა ქვია მაგას უმეტეს ნაწილი წამალზეა გაყავთ ვინც ცოტა ინტელექტუალია გაყავთ რუსეთში და სამსახურებს უკეთებენ ხდებით ეს სამხედრო ბაზები იქ არის ეს ასე ზემოქმედება ხდება მთავრობა ფაქტურად ტოტალურ ასეთი კონტროლი რა ზღეს რუსეთის სამსახურებს აქ აფხაზურ მთავრობაზე არ დასარიყო ხა სერგეი შამბას ხაზ უსვამეს პრინციპული თემა ეს არის სეპარატიზმის მამა თუ შეიძლება ასე ეწოდოს იქ და ეს ადამიანი რომელიც ცვლის პოზიციას ესე იგი ცეცოლები არის ხო სერიოზული აქედან გამომდინარე რუსები უკვე აი არძიმბას თემით ინალ არძიმ ამის მაგალითია ლოიალობათ უკვე დაიღალენ რა აფხაზური ასეთი თამაშებით რომ ყველა ოპოზიცია რა იყო მთავარი თეზა ოპოზიციის ხო ცვლილებები ხო ხდება რა ქვია აფხაზეთში არჩევნებს რომ ყველა თითქოს და ყველა ხელისუფლება შეკრულია ქართველებთან აბსურდები და მეორე თემა ის რომ უფრო მეტი ადგილებას უკიცენდნენ რუსებს აი ესა მთელი ოპოზიციას არჩევნო კამპანია მაგათი ხო და ეხა უკვე ან დაიღალენ ესენი ცახა და უმტკიცებენ ადგილებას არასრულებენ ეხა თხოვენ იმ შესრულებას გესმით ეხა უყურეთ დღეს სერიოზულად მე ხა ნატოს გენერალურ სამდივნოში მქონდა შეხვედრა ორი კვირის უკან ნატოს გენერალურ დივიზიის პოლიტიკურ მრჩეველთან და დეტალური ინფორმაცია მივაწოდე ოჩამჩირის სამხედრო ბაზასთან დაკავშირებით ხაუროთ როგორი სიტუაციაა შექმნილი რა სამხედრო ბაზა რომელიც იქ ვისამ იცის აფხაზეთში თქვენ რომ ოჩამჩირეში იყო წყალქვეშა ნავების ბაზა საბჭოთა კავშირის დაახლოებით 10-დან 15 წყალქვეშა ნავი დგებოდა ნუ ეს როცა გავიდნენ გუდაუთის სამხედრო ბაზა რო დარჩა და აქედან გავიდნენ ხა წყალმცენარეები იყო 1000 რაღაცა იყო და ორი როცა უკრაინაში ომი დაიწყო მათ გაწმინდეს ყველა კი თქვენ ეს სპეციალური გემი იყო მოშული და სულ ვიზახოდი მაგას რაღაცას ემზადებიან ნუ გამოჩნდა რომ მოაწერეს ხედეს ეხა მithumetes სევასტოპოლში გახსო თქვენ რომ დრონებით უკრაინელებმა დაბომბეს ნუ წყალქვეშა ნავი გააქტიურდა ეს საკითხი და ეხა ეს დღეს იძახიან რომ აი რამდენიმე წელი ჭირდება არაფერი რამდენიმე წელი აჭირდება ინფრასტრუქტურა აი განადგურებული არ არის ოჯამჭრეში იმ ბაზაზე არ იყო საბძოლო მოქმედებები წყალმცენარეებით გაწმენდილი არის ბეტონის მასიური ნაგებობები იქნება წყალგამძლე. დიახ, ვინც იცის ეს რეალობა, ამიტომ შემოდის ეს ყაკუშანები ძალიან მალე დადგება იქ. ეხა უყურეთ რა ხდება. ზელენსკიმ ღია დაანონსა დარტყმა ოჩამჩრის სამხედრო ბაზაზე. ხო მარტივია, კი. რთული დასარტყმავია, მოდი თქვა სიმართლე, დრონები და ამით, მაგრამ რადგანაც თქვა აქ ტექნიკურ საშუალებები ამისა, ესე იგი ვის ურტყამენ? ну эс территория საქართველოსია, რა თქმა უნდა, ოკუპირებულია მაგას ზელენსკის აბსოლუტურად ლეგიტიმური უფლება აქვს დაარტყას. მაგრამ უტყამს აფხაზებს, ხო? ეხა მოდი თქვა ადგილური მოსახლეობას არ დაგვავიწყდეთ ჩვენ რომ ყველა დარტყმები რომელიც მოდის დრონებით და ემიტი უკრაინიდან რუსეთის ფედერაციაზე, იქ სადაც ეს დარტყმები ხდება, იქ მოსახლეობა არ არის. ავიღოთ სევასტოპოლის უბრალოდ როგორ თქვა იცით ეს ბაზა თუკი საზღვის მიმდებარე დასახლებებთან ეს არის აქ ეხა ოჩამჩურე ვინც იცის ხო იცით სადაც გას ეს ბაზა ქალაქში შეიძლება პატარა და პატარა იცითაც ეხა იქ რო დარტყმა მიეყენება ხო და რო ან აცილონ 100 მეტრი პირობითად ლაპარაკობ მეტი კი არა ლაპარაკი რაღაც დიდ კილომეტრაჟზე კი არა ლაპარაკი პირდაპირ ქალაქს ურტყამენ ხო ესე იგი ჩვენი მოქალაქეები არიან ახლა მოგწონს თუ არ მოგწონს ჩვენ გვიჭერენ ჩვენ გესურიან თორე ჩვენი მოქალაქეები არიან ესე იგი ისინი არიან საფრთხის ქვეშ ხო სწორია აფხაზეთში. და ჩვენ ვარ დილემის წინაშე. აფხაზებს ეს ესმის ძალიან კარგად. აი ძალიან კარგად ესმის რა დარტყმის ქვეშ ხდება ახლა. ახლა მეორე ფიჩორში დაიწყეს აჩენება იმისი სპეციალური ბაზის, რომელიც არის დრონების საწინააღმდეგო ელექტროსისტემები რა, რომელიც დრონებს ჩააქშო. ახლა მე რა ვიცი ეს სისტემები ზუგდიდში რას იზამს?
sul 30 km მეტი კი არა, ხო? Ნუ ნაკლები. Ესე გასიზამს, თქვა ეს მობილურ კავშირებზე იქნება. ჩახშობს ერთია და ხო, ხო, არ ვიცით, ხო, რა, რა არის ეს? დაასკანერებს კიდე და ჩაიწერს თუ არა ეს. ხო, ეს არ ვიცით. აქედან გამომდინარე, ხა, როგორც ჩვენზე ისე ადგილობრივი მოსახლეობის ზეწოლის მექანიზმებია, ხო? ეს ეს ესმით ყველა დიდი საფრთხეების წინაშე არიან, რა, ესენი. Და ფაქტურად თან ახლოს არის გალი. Да, ну гал галის მოსახლეობაზე ხა ჩვენი მოსახლეობა რომელიც იქ არის, ну მოდით რა გაუკეთეს მოსახლეობა, ჩაკეტეს პირველ რიგში ეფესბეთ ჯარები რო გადადგა. მეორე, მიმოსვლა შეაუგძალეს. ქართულენა შეუქმნა სერიოზული პრობლემა. მოთხოვს რეალობა ეს და ჩვენი მხრიდან არ არის არანაირი სახელმწიფო პოლიტიკა იმ მოსახლეობის მიმართ. ეხა ის მოსახლეობა ძევალია. როგორც გინდა ატრელი, ძევალია იქ იქაური რეჟიმის, ხო, იგივე ეფესბეთ ჯარების, ხო და აქედან გამომდინარე უწევთ გადარჩენა, ხო რაღაცა ბძოლა ამ ბევრი ბევრი ძალიან ხარ მინდა გავშალო ეგ თემა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თემებია საფრთხეში. ეხლა და მთავარი და მომხები, მთავარი მომენტი რა არის ეხლა, რომ ამიტომ აფხაზები, რომელმაც ეს რუსული სამხედრო ბაზა, ეს მიწები, ყველაფერი და გზნობენ რომ რუსეთმა დაიწყო ზეწოლა დივიდენდების უკან წაღება. ჩვენ თქვენ დამოუკიდებლობა ბიჭებო, გაიკეთეთ. ჩვენ ვარ ბჭყალებში, ქართულები გაგანაზღურდნენ, ესეც აბსურდი სულთა და ეხლა ჩვენ ამაში რაღაცა ხომ უნდა წავიღოთ. Амас хედავენ ისე. ხო, ამის დრო დადგა მაგალითად. რა თქმა უნდა. მაგრამ ბატონო, სამწუხაროდ მარიშნევენ რომ სამი წუთი გადაგვჭა ასე კაფარულა დრო. არა და კიდე რამდენ თემაზე მინდა და გვესაუბრა. მაგრამ მეც ვერ მოასწრებდა ეს რომ ამოვწუროთ. ერთი არის ის რომ ნუ გასაგებია 2008-ში კოსოვოს შემდეგ მითუმეტეს ჩვენთან არსებული რეალობის იმ საბრძოლო მოქმედებების და ამ შემდეგ საპასუხოდ მიანიჭეს რუსებმა სამხრივად მათ სახელმწიფო სტატუსი. და ასე რამდენიმე კურდღელი მოკლეს, მაგრამ გზელვადიან პერიოდში რა იყო, ეგ სხვა საკითხია. თუმცა გარკვეულწილად საქმე გაირთულეს. მაგრად ხო? მანამდე თუ თვით აღიარებული რესპუბლიკა იყო და უბრალოდ მანიპულაციის საშუალებები ჰქონდათ, ეხლა არ არის. ეს რაოდენობით, ხო? ახლა უკვე ეს არა აქვთ, ხო? ეს ერთია საერთოდ გზელვადიანში ამას განიხილავდნენ, არ განიხილავდნენ, თუ მაშინ არ აინტერესებდა თუ ეს მათი შეცდომა თუ შეგნებული სვლა, ჩვენთვის უკვე ამას მნიშვნელობა არ აქვს. სამწუხარო ფაქტი დადგა. მითუმეტეს რამდენი ფული გაიღეს იმისთვის, რომ იმ აფრიკულ რამდენიმე ქვეყანას მაინც ეღიარებინა, ხო? რა დაუჯდათ ეს ყველაფერი. და ახლა ცდილობენ რომ რაღაცა საკანონმდებლო ბაზა შექმნან და ამ საკანონმდებლო ბაზის სივრცეთ წარმოუდგენიათ, მაგრამ მაგალითად ის რაზეც ახლა იქ არის ძალიან სერიოზული ჭობა და დავა, რომელიც სამეკავშირო კავშირ სახელმწიფოების ურთიერთობის ფორმატს გულისხმობს, ხო, რომ ის რაღაცა სინქრონიზაციას მოახდენს საკანონმდებლო ბაზისა და ამით საშუალება მიეცემათ ფული ხარჯ, ეს არის თქო ფული ხარჯ და მიცაცა ლეგალურად შევიდნენ. მაგრამ აი ახლა ეს არის ერთი ხაზი ეკონომიკური, სადაც უნდათ ეს ლეგალიზაცია, ლეგალიზება. თუ სინქრონიზება, არ ვიცი, საკანონმდებლო ბაზა. რა გინდა და არ ვქვით. მეორე, წაღება უნდა. კი ბატონო, მეორე არის სამხედრო თემატიკა, სადაც არანაირი დოკუმენტი, აი აქ დოკუმენტურ თუ საკანონმდებლო ბაზის რა საყრდენები აქვს, რაზე ბაზირებენ. პირველ რიგში სამოკავშირო მაგათ აქ სტრატეგიული თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულება აფხაზეთსა და რუსეთს და ამ ხელშეკრულებით აფხაზეთში ვინც მსახურობს ჯარებში ეცვლება რუსულ ჯარში სამსახური. ეს ყველაფერი აქვთ. ეს გაწერილია ყველაფერი. მაგრამ რუსებს ეგონათ ეს რომ გაწერეს ყველაფერი რა, ერთი სისტემა მოდი ასე ვთქვათ რა, აბსოლუტოდ ერთი სისტემა, რუსული თავდაცვის და აფხაზური თავდაცვის სისტემა. ეგონათ რომ ეს ამიტომ კონტროლს არ ემორჩილებიან, აი არ ემორჩილებიან. გასაგებია, მაგრამ ის რომ თქვა იქ ოჩამჩირის არა ოჩამჩირის ბაზა აი წა გადაცეს ხელშეკრულებით ჯანია მოაწერა ხელი. ეს ბაზა არის რუსული. ანუ რა გამო საიდენკენ მიყვას საუბარი რომ უსაფრთხოების კონტექსტში ყველა ტიპის თანამშრომლობაზე მიდიან. ფულით არა. ეკონომიკურში და რომელიც სოციალურ ხაზს გაივლის. ხო და ამიტომ გაგიჩნდნენ ეს რუსები. რო აფხაზები სამხედრო უსაფრთხოება ყველაფერ და ამაში არც მიწებს აძლევენ, ეხა უკვე ძალიან საინტერესოა. ანუ გაძლევ მე რას ვიღებ? არაფერს. უკვე ყველა საინტერესოა კონსტიტუცია აფხაზური რა. ასეთი ქონდა, რა ქვია მაგას, ნუ არც და არის ესა, რომ აფხაზეთის პრეზიდენტი შეიძლება იყოს ეროვნებით აფხაზი, არა აფხაზეთის მოქალაქე.
დაუშვათ ქართველი, ბერძენი, სომეხი, რუსი, არა, აფხაზი, ასე და რა ის ეროვნებით პრეზიდენტი. ეს არის მარტო იმას მესამე რაიხს ქონდა. Და რა ქვია მაგას და მესამე მეორე თემა რა. მიწების თემა რა. არ შეიძლება აფხაზის გარდა მიწა არ შეიძლება არავის კონდეს, ხვდებით? ამაზე შოქში რო არიან ესენი. იმიტომ მაიმუნობენ აპარტამენტების კანონი, რაღაცა იმისი ფაცხების კანონი, რა ვიცი რა დასაკეთებს, არაფერი არ გასდით. ხო და გაგიჟდა ეს რუსების რა და ამიტომ ამდენ ეხა გასდით. პლაჟების კანონი. ხო, რა ვიცი. ნაძნარების და ხო იყო იქ ეს თემა. კი, ამაზე ცერვად განიხილებოდა ეგ თემა და აი ესე ასეთ იმაში უწევთ ცხოვრება და მე მიხარია პირდაპირ მიმოვნებით. მიხარია, იმიტომ რომ ეს აფხაზები დღეს ქართულს ის მოსახლეობა ქართულ საქმეს იცავს. კი, არ უნდა ჩვენთან დღეს ხოლ ნახოთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა რო გახდებით. კარგი, და თქვენ როგორც პარტიული ხაზით იმყოფებოდით? ია, ბრუსელში ვიყავდი ევროკომისიაში და დარწმუნებული ვარ მაგაში, რომ ბევრი ვალდებულებებით, ეხა პირველი რაც მოხდება, რომ 8 ნოემბერს ის შრა შესრულებული რა არ შესრულებული გამოქვეყნდება ეს ყველაფერი და გადაულოცავს ევროკომისია ევროპის საბჭოს 15 დეკემბერს შეიძლება. და თქვენ ელოზებით მათგან კანდიდატის სტატუსს? დარწმუნებული ვარ მაგაში, რომ კანდიდატის სტატუსს მივიღებთ, ოღონდ დიდი ვალდებულება. და აფხაზეთის თემაზე თუ ქონდათ რამე დიალოგია, თუ არიან ინფორმირებული რეალურად? არ საინტერესო ევროკომისიაში შეხვედრის დროს თითქმის ნახევარი საათი, როდესაც გაიგეს რომ მე ვარ აფხაზეთიდან და რაღაც თემები, ნახევარი საათი მომიწია დეტალურად სიტუაციას აღწერა, რაც არის აფხაზეთში. ძალიან დიდი ინტერესია აფხაზეთის მიმართებაში და ყველაზე ისეთია, რომ რუსებმა გააღვიეს ეს ინტერესი ამ ბაზით. რომელიც ოჩანჩა. ლოგიკურია, გასაგებია. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. სამწუხაროდ ძალიან სწრაფად გაირბინათ, რომ ბატონი პაატა დავითაია ევროპელი დემოკრატების თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი. მასთან დიალოგი აირჩიერთება რადიო ენდის Facebook გვერდზე. მადლობას მოგახსენებთ დროებით.